ნაცვლად ფასს ტელემაყურებლებო ნიკო ადრიავდი და ბავშვი და ნიცა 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 აი ჩენი მე ნანა მესხი კომპოზიტორი ჩვენი მეგობარი ხელდამშვენებული მოვიდა ჩვენთან მოგვიყანა ნიცა და მოიტანა წიგნი საინტერესო ძალიან გამოცემა და ნარჩენები აკამორჩილაძის წინა სიტყვაობით ეს არის მიძღვნილი ნანას დედისადმი თუმცა სიუჟეტიც აბსოლუტურად აი ხა თქვენ ხედავთ კადრებს ამ წიგნიდან ამ ონარიდებსაც კი და ეს არის ყველაფერი დოკუმენტურ ქრონიკებზე დაყნობით შექმნილი და ნამეს მიუძღვნა დედას რომელიც გარდაიცვალა თუმცა ძალიან ისეთი გულწრფელი მოწმის ნაამბობია რომ ვკითხულობთ ამ ამბავს რასაც ხშირად ერიდებიან ხოლმე ალამაზ და ნანა მისი რაღაცა გულწრფელად დაწერა ეს ყველაფერი რომ ამდენად იმოქმედებს კითხულზე ამ ყველაფრის საკითხვა და მოკლედ აი ესეთი ორი შენაძენი აქ ნანას ამ ბოლო პერიოდში გარდა იმ შემოქმედებისა რომელიც ერთ-ერთ სიმღერასაც ჩვენ ახლა თბილისური კვარტეტი შეგვისრულებს ნანა ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი ჩვენთან პირველში მოგესალმებით გამარჯობათ დიდი მადლობა მოწვევისთვის ამ ორ ულამაზეს ქალბატონს შენ ჩემონიკა და იმ გუნდს რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს ვსვენ და ძალიან მიყვარს დიდი მადლობა ნამდვილად პატივია მე მინდა ჩავასწორო მოგზალებით მე ჩემს თავს ავტორს ეწახი სიმღერების და ასე დარჩეს ჯობია იმიტომ რომ თავი მაინც სიმღერაა რა შექმნი და რა ღირებულება აქვს მას ეს გოჭონია ჩემი გოგოა ნიცა მესხი რომელიც წლის და სამი წლის გახლავს და რაღაცა სტიმული მომცა ცხოვრების უფრო ახალი ისედაც არ მაკდა ამ სინოდენ მეგობრები მაგრამ ახლა კიდე უფრო მეტის უნდა გაიხსნა მე რამდენი არ ვიცი და თან პატარა ბავშვი ერთად რანაირად კი ასე გამომივიდა რომ რაღაც ესეც და უამრავი ახალი სიმღერა დაიწერა ამ მოკლე პერიოდში ჩემ და გასაოცრად ნახოთ რამდენად ღირებულია ეს ყველაფერი და როგორ ამღერდება რაც შეეხება ბროშურას ძალიან ვამაყობ მე თვითონ ვამაყობ ამით მეგობრების და აი აკა მორჩილაძეს უღმესი მადლობა იმისთვის რომ მის ერთ-ერთი ხელდასმაცი ყო რა უნდა გამოცეო მითხრა და გამოვეცი კიდეც თქვენ მასთან მიხვედეთ აი პირველად როდესაც ეს იდეა გაგიჩნდა და ვის გაუზიარეთ პირველ რიგში მაინც ალბათ აკამ წაიკითხა ეს ყველაფერი და ნახა და არ მინდა გქონია ხრა მის უმამის შეფასების მაგრამ როცა ნანა მამის წერა დაიწყო პატარა მონაკვეთი დადო Facebook-ზე და რო ჩამიგდო აი საოცრად მოвихიბლი რაღაც აი გულწრფელობის ხარისხმა მომხიბლა დიდი მადლობა და იქ ისეთი გამოხმაურება მოყვა რომ რაღაცა ძალიან ისეთი მოდი მოგვიყევი სიუჟეტი იმული მომეცა დიდი ხო აი გეტყვით რაზე საუბარი არა პირველი შემთხვევაა რომ მე საუბრობ ისეთ თემებზე რომელიც სიმღერას არ ეხება მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ სიმღერი დასრულდება ჩემი უნიჭერის მეგობრების დახმარებით ეს არის ამბავი, ამბები, რომელიც მოხდა გასული საუკუნის 80-იან წლებში, აბსოლუტურად ყველაფერი დოკუმენტურია. ერთი სიტყვა არ მაქვს დამატებული არც დოკუმენტურ ნაწილში და ისტორიის ნაწილში და არც ემოციურ ნაწილში. პირიქით მკითხველი დავინდებ ბევრ შემთხვევაში და ემოცია მაქსიმალურად კორექტულია, ნიკა დამეთანხმება. დედა წარმოშობით ლუიზა ფრანგიშვილი ბევრი ცნობდა დედას არჩეულებრად, გპის დოცენტი იყო, მაშინ გპის ეძახდნენ ტექნიკურ უნივერსიტეტს და ღანირელი წარმოშობით და ჩვენ ერთი ფუძე გვაქვს, ერო დედის ხრიდან დავამაყობ ამით ნიკუშაც იქიდან წარმოშობა იქიდან აქვს და ნუ გადახდა უამრავი ისეთი ისტორია, რომელიც ალბათ აი მხოლოდ აი 80-იან წლებისთვის იყო დამახასიათებელი. რა თქმა უნდა, მე სუბიექტური ვარ შეფასებაში და თამამად ვამბობ ამიტომ, რომ სრულიად დაუსახურებლად რაც გადახდა. ანუ შეიძლება დედა თქვენის ისტორია, მაგრამ რეალურად ეს ახალი ისტორია და იმ დროის ისტორია. იმ დროის ისტორია თავისი აი როგორ გითხრათ, უმძიმესი ისტორიებით, რომელიც გამოძახილს პოულობ შემდეგ ჩვენი ოჯახის ცხოვრებაში დაახლოებით 20 წელი ალბათ შემდეგ მოიქნია კუდი ამ ამბებმა. და უამრავი ადამიანის ისტორიაში, მაგრამ აი იმ პერიოდში იმდენი დადებითიც არის. ისეთი სიყვარულია, ისეთი ერთგულებაა, ზუსტად ისეთი ხალხისგან, ვისგანაც ყველაზე ნაკლებად ელოდები და ვისგანაც ობიექტურად ელოდები და რომ ღალატს იღებ, აი ასეთ საოცარი ამბებია აქ. საკმაოდ სითამამია, იგივე სტუდენტთან ურთიერთობაზე, იგივე იმ ამბებზე, რასაც ტაბუე ამაზე ლაპარაკი აგრძალული იყო და სათაური და ტირე ნარჩენები ქვია ამ წიგნებს, ანუ ნარჩენებია ის დანარჩენები, რომლებმაც თავის თავად ეს სიტყვა ნიკა იცი, აი არაფერი წინასწარ არ მიფიქრია, აი თავის თავად ამბავს რო წერდი, მესამე ამბავში მივხვდი რომ საუბარი მაქვს დანარჩენებზე კი არა, ნარჩენებზე. და აი აქედან გაჩნდა ის არის ეს დანარჩენები, აი ის ასე ვთქვათ მაყურებლის როლში არსებული საზოგადოება მუდმივად ციტირო აქვს კეთილის მსურველები. ხო, თუ აი კეთილის მსურველები, სანათესაო, თუ აი ვინ არიან? ესენი არიან ადამიანები, რომელიც ყველა დროში
ყველა ხელისუფლების დროს ძალიან კარგად გრძნობენ თავს. Ეს არის ნაკლი ჩვენი საზოგადოების, მე ასე მგონია. Და ალბათ ჩვენი საზოგადოება უნდა გაიზარდოს, მე თავისუფლებას კი არ ვაძლევ, ვინმე დავარიგო, უბრალოდ ჩემ თავს ვეუბნები პირველ რიგში. Უნდა გავიზარდოთ ალბათ იქამდე და ამას ალბათ რამოდენიმე ათეული წელი არ ეყოფა, რომ მივხვდეთ კარგი და ცუდი გავარჩიოთ და ყველა დროში კეთილდღეობის მისაღებად არ მოვერგოთ ყველას და ყველაფერს. Უახლოესი მეგობრების და ადამიანების ხელშეწყობით ჭალებში ხელშეწყობა თუ შეიძლება ამას ერქვას, მოხდა ის უბედურება, რაც დედას დაატყდა იმ კონკრეტულ მომენტში თავს. Და ეს არის იმ დროის მანიშნებელი, აი 80-იან წლები იცით, ვინც იყო პირველი პირი და რა წყობაც იყო ჩვენთან. თქვენ ფიქრობთ, რომ ბევრი რამ შეიცვალა ჩვენ საზოგადოებაში? იცით რა მინდა გითხრათ, მე მაინც ფიქრობ, რომ ბევრი შეიცვალა. ნამდვილად ფიქრობ. ასე, თუნდაც ის, რომ ადამიანებს შეუძლიათ თქვან უკვე პრობლემის შესახებ, მაშინ გამორიცხულიყო ამ დროში ვინმეს რამე ეთქვა. Ამ დროში ხდებოდა ის, რომ როგორ გითხრათ, იმისათვის რომ პირველი პირი ქვეყნის დაწინაურებულიყო უფრო მაღალ სამეფოში, ეს ტყვეობაში მიწერია კიდეც პატარა სამეფოდან დიდ სამეფოში, რომ მაღალ თანამდებობაზე გადასულიყო, ამისთვის დაიწყო კამპანია აღმოჩენის ჭყალებში დამნაშავეების. ალბათ ჯობია მაინც ეს ინტრიგა დავტოვო და წაიკითხოს კითხვა. ამიტომ ვთხილობთ, რომ რა არ მოგეთ. ხო, მეც არ ვამბობ და აი ამ კამპანიით დაიჭირა, ასე ვთქვათ, და გაუნევლყოფა ადამიანები ჭყალებში, რომლებიც ყველაზე ნაკლებად დაცულები იყვნენ დროის იმ მონაკვეთში. დედას ჰქონდა ესეთი მსხვერპლი იყო აი ამ ასეთი მსხვერპლი გამოდგა დედა. მიუხედავად იმისა, რომ დედა იყო ძალიან პატივსაცემი ქალბატონი, ძალიან მაღალი ავტორიტეტი, ობიექტურად მაღალი ავტორიტეტი ჰქონდა. იყო ტექნიკური უნივერსიტეტის დოცენტი, კანდიდატი, პირველი ქალბატონი იყო იმ დიდ სამეფოში, როცა რომელიც მაშინ იყო, რომელმაც დაიცვა თავის დარგში, საკმაოდ რთულ დარგში. საკანდიდატო სარი ყვადილი თემა და უდიდესი პატივისცემით ეპყრობოდა ყველა. დედა სიტყვას ოქროს ფასი ჰქონდა, იმიტომ რომ დედა რო იტყო და ის იყო ასე და არასდროს ის ბრალი, რაც დედას წაუყენეს, არასდროს დედა ამაში გარეული არ ყოფილა. ქალბატონი ლუიზა ფრანგიშვილი. არასდროს, ანუ ისე იგი წარმოიდგინეთ ახლა თქვენზე, რომ თქვენ რომ დაბადებიდან შავკანიანი უბრალოდ თეთრად იღებებაო, აი დაახლოებით ასეთ სისულელი რო თქვა თქვენზე, აი ამ ტიპის დანაშაულში დადეს ბრალი. მიუხედავად იმისა, რომ სტუდენტები აღშფოთებულები იყვნენ, მთელი ქალაქი ფეხზე იდგა, იცით რა დროა. აი დღევანდელი საზოგადოება რატომ ხიბლავს უფრო მეტად და იმედი მაქვს, რომ კიდე გავითარდებით, რომ მაშინ ამაზე ხმას ვერ მოიგებდა. გარემოების მსხვერპს დროთელავდა. ნამდვილად, კი, ასე იყო და უბრალოდ იყვნენ თამამი ადამიანები, ერთეულები. ერთეულები იყვნენ, მაგალითად სპორტსმენები, გარკვეული ადამიანები, რომლებიც მოვიდნენ და გვითხრეს, რომ ყველაფერს ვიტყვით, ოღონდეს ქალბატონი გადავარჩინოთ და ჩვენ ვარი უთხარით, იმიტომ რომ ტყულზე ვერ წავიდოდით. და იყვნენ აკადემიკოსი ბოლოს ვახსენებ კიდეც იმ აკადემიკოს, რომლის წყალობითაც შეიძლება, რომელიც შეიძლება აი ამ სიტყვების გამო, რომელიც მან თქვა, დედას პედაგოგი იყო, შეიძლება 70-მდე დაჟილიყო. და იყვნენ კიდევ ადამიანები, რომლებმაც სისხლის სამართლის დანაშაულიც კი ჩაიდინეს იმ დროისთვის. და შეიძლება დღესაც დანაშაულად ითვლებოდეს, არ ვიცი, ხანდაზმულობის ადამიანი მგონი გასული აქვს ამ ტიპის დანაშაულის, მაგრამ მაინც მე არ ვახსენებ, რა თქმა უნდა, სახელს და გვარებს. და რომლებმაც საოცრება ჩაიდინეს, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ აი ადამიანობა კანონზე მეტია ხანდახან. თქვენი ცხოვრება რამდენად განსაზღვრა აი ამ ყველაფერმა, რაც ამ წიგნში ძლიერი გაგხადა? ნანა, ბრძოლის უნარია. კი, ნამდვილად, მაგრამ იცი რა არის, იმდენი გამოვიარეთ, ისეთი ტკივილი გამოვიარეთ მე და ჩემმაც მამ. ხანდახან ხუმრობთ ხოლმე, რომ აი ამ დიდი ოჯახიდან უზარმაზ არის, რომელიც ყავდა, ორი ადამიანი გადავჭით ცოცხლები და ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ კარგი ვარიანტი გამოგვივიდა, რომ გადავჭითო, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა სხვაგან მოხვედრილიყავით სხვა დაწესებულებაში, იმდენი ამბავი გავიარეთ. და ამ ციკლის მიზანი რა იყო? გაგათავისუფლათ ამ ყველაფრის თქმამ და დაწერამ? არა, ეს არ არის გათავისუფლება. მე მან ერთადერთ უბრალოდ ორ სამ სახელს ვახსენებ და ერთადერთ სახელს და გვარს ვამბობ, იმიტომ რომ ის მსოფლიოს ცნობილი აკადემიკოსი სამცხეობა და აღარ არის ცოცხალი და კეთილად დარჩა ამ ისტორიაში. აბა საზოგადოებამ წაიკითხა როგორც იცით რა, ხო, არის ერთი ორი ადამიანი ისეთი, რომელიც იმ დროიდან მოყოლებული, თქვენ იცით ასეთი ადამიანები დარწმუნებული ვარ თქვენ ცხოვრებაში სტრიალებენ, მაშინ რომ შეიქმნეს კარგი ცხოვრება, რასაც ეძახიან აქ, მატერიალური, ფინანსური, ყველანაირი სიძლიერე შეიქმნეს აი იმ პირველი პირების წყალობით და დღემდე რომ მოყვებათ ეს კეთილდღეობა და მათთვის ის დრო საოცრად კარგია.
Dhemde ro mistiria da amdros es ar aris is taoba man da mend chvenze bevrad upme tkvenze didi ora tkoonda mara ai chvenze bevrad didebi ki ar arian arian sakmaod mogzalebuli sashualo asakis adamianebi da ramodenime autsileblad itsnobs ra autsileblad mat choris iseti adamianebi arian romlebis dghes sxvis uplebebs itsaven tkven shuls unda utkhat matloba rom tu is aseti tsqnari is ime ras es nikara rogoz imas rom ai aman dagatserinat es tsigni imtro sva shemtkhoshi albat tsarmodgenol rtuli ikne Ce არის პროცესი, იმიტომ რომ რა შემოვიდა ჩვენ სტუდიაში ხმა არ ამოვიდა. თავი მიზეზი არის რა გულზე აქ თავი. Შენ ვიცის რომ დედიკოს უყვარ ხარ და უყვარ ხარ. და ამიტომ არის წნარად. ხო, ნუ მე ერთი როცა შეა მაშინა პროტესტებს ეტი არაფერს. ასე ვარ ყველა. ნანა, უღრმესი მადლობა. ამ არაჩვეულებრივი ეს იყიდება ბოდიშის მოხდით Facebook-ზე მაქვს დადებული თუ ვინმეს ექნება სიყვარული. საკმაოდ სტი კორექტული ფასი აქვს. Facebook-ით შეუულიათ დაუკავშირდნენ, გადარიცხონ თანხა და კურიერს და ერთმა ძალიან სორი დურმა წიგნის სახმა არ ვიტყვი ხა შემოთავაზა რომ იქაც დავდო და ნახო თალბა იქაც დაიდება და დანარჩენები ამ სახელწოდებით თქვენი წიგნი ახლა და ახლა რასაკვირველია ჩვენი მეგობრები თბილისური კვარტეტის ბიჭები შემოგვერთები ნანა და ლევან ჩხაიძე რასაკვირველია რომ ვიხრეთ ნამდვილად რა სიმღერაა და პირველ რიგში უღრმესი მადლობა ეს ასეთი ნიჭიერი ხალხი რომ არ იყოს ჩემი ის მოგძალებული სიმღერები არაფერი არ იქნება და მადლობა თქვენ ყველას ხუთივეს თბილისური კვარტეტი ჩემო ერთგულესები სიმღერას ქვია ჩემო ავლადიდება და მრავალი წლის წინ დაწერილია ტრიო თბილისის რეპერტუარიდან გადაინაცვლა ამ გენიალური ბიჭების რეპერტუარში იოსებ ნონეშვილის ლექსზე ლევან ჩხაიძის აკომპანირებით. დიდი მადლობა. სიამაყედა მე შენი სიყო არული მეყოფა დამერწმუნე ვერ ნახავ ჩემზე ერთგულ მეგობარს თუ შენა არა გირადება და ეენაც დამუნჯდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საურაჟე თუ შენა არა გირადება და ეენაც დამუნჯდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჯე სხვა რა უნდა ვინადრო შეგავედა რომ მეტირა გული შენთან ვინადროს ნუც მომშოდეს ეგბინა სხვა რა უნდა ვინადრო სხვა ვინდა გედარება სადუთ რო გამინათონ ოღონ შემა თვალებამა სავარა უნდა ვინადროს სხვა ვინდა გედარება სადუთ რო გამინათონ ოღონ შემა თვალებამა სიამაყედა მე შენი სიყვარული მეყოფა დამეწმუნე ვერ ნახავ ჩემზე ერთგულ მეგობარს შენ აღარ გჭირდება და ეენაც დამუშდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნაჟე თუ შენ აღარ გჭირდება და ეენაც დამუშდეს ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჟე ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჟე ჩემო ავლადიდება ჩემო დიდო საუნჟე უღრმესი მადლობა თბილისურ კვარტეტს ამ არაჩვეულებრივ ბიჭებს ვიჭებო წარმატებას გისურვებთ ნანა დიდი მადლობა შენ ამ გულწრფელობისთვის იმიტომ რომ ეს მართლა მნიშვნელოვანი რამ გააკეთე შენ და დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივ ნიცა მესხისთვის რომელმაც ესე კათარზისი განმაცდელია ახლა მადლობა თქვენ ინტერესისთვის წერას ვაგზელებ გაგზელებს ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ინტრიგა ესე იგი რომ მისთვისაც ალბათ გაგზელდება ჩემი დიალოგი სამომავლოდ და სამ სტუდიაში